მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და თქვენ უყურებთ სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდულ გადაცემას სტუმრად ვაკოსთან. მე მისი წამყვანი ვაკო ციკლაური ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის თემა ახალგაზრდული ბიზნესია და დღეს ჩვენ ახალციხეში ყველაზე ახალგაზრდა ბიზნესვუმენს გაგაცნობთ. 20 წლის გოგონას, რომელსაც საკუთარი კაფე აქვს. როგორ უთავსებს საქმესა და სწავლას და რამდენად ადვილი იყო საკუთარი ბიზნესის დაწყება, ამის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმარი მარიამ გელაშვილი მოგვიყვება. მოგესალმები მარიამ, მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. ვიდრე გადაცემას დავიწყებდეთ, მოდით ნახოთ ახალციხეში მცხოვრები ახალგაზრდების მოსაზრებები უფიქრია თუ არა ბიზნესის დაწყებაზე. თუ გიფიქრია სწავლის პარალელურად რომ ბიზნესი დაგეწყო? სწავლასთან ერთად ბიზნესი კარგი იქნებოდა, მაგრამ ეს ცოტა რთულია. მომავალში ვფიქრობ ალბათ. თუ შევძლებ ნახოთ. არასდროს არ მიფიქრე სწავლის პარალელურად ბიზნეს დამეწყო, რადგან არც მქონია, ანუ როგორ ვთქვა, არც მქონია ასე ვთქვა ფინანსური პრობლემა, რომ რაღაცისკენ გამეხედა, რომ ფული მეშოვა. და ბიზნესის წარმოწყება შეიძლება სხვა გაგებითაც იყოს, არა მარტო გაჭიროების მხრივ, მაგრამ მაინც არ მიფიქრე არასდროს, ალბათ დამთავრების შემდეგ უფრო ვიფიქრე. არა. მიზეზი სწავლასთან ერთად ბიზნესი რთული იქნება ჩემი აზრით, იმიტომ რომ თან ისწავლო, თან იმ საქმეზე ვიფიქრო, ადვილი არ არის. ან ერთი საქმე უნდა გაკეთო, ან მეორე, ჩემი აზრით. არა, არასოდეს. არ ვიფიქრია. რატო? რა ვიცი, ჯერ სწავლას უნდა მივხედო და ბიზნესზე მერე ვიფიქრებ. როდესაც უკვე განათლება მექნება და ჩემი პროფესიით. მიახ მიფიქრია მაგაზე და ძალიან მინდა რომ დავიწყო ბიზნესი რა, სწავლასთან პარალელურად. კი, როგორ არა, ერთხელ მქონდა ცდელობა რაღაც სალაშქრო ბანაკი გავიკეთებია, მე და ჩემს მეგობარს, მართალია წარუმატებლად დასრულდა, მაგრამ ცდელობა მაინც მქონდა, რომ სწავლის პარალელურად დამატებითი შემოსავალი მქონდა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ რომ ეს არის სამხრეთის კარიბჭეს ახალგაზრდული გადაცემა სტუმრად ვაკოსთან. დღეს ჩვენი თემა ახალგაზრდული ბიზნესია. მარიამ, გამოკითხულთა უმრავლესობა ამბობს რომ სწავლის პარალელურად ბიზნესის დაწყებაზე არასდროს უფიქრიათ. მოდი მოგვიყვევი შენ საიდან გაგიჩნდა ამის იდეა? პირველ რიგში მოგესალმებთ ყველას. ამის იდეა გამიჩნდა იქიდა რომ მე თვითონ სწავლობ თბილისში და როცა ჩამოვედი ახალციხეში, დიდხანი არ ყოფილა, როცა ჩამოვედი, სადმე კარგ ადგილზე რომ მინდოდა წასვლა, აღმოჩნდა რომ ახალციხეში არაფერი არ იყო, რაც მანამდე არ შემიმჩნევია. თან პარალელურად იმ წელს აპირებდნენ ჩემ თბილისელი კურსელები ჩამოსვლას და უბრალოდ არ მესიამონა ის მომენტი, რომ ახალციხეში არ იყო ისეთი ადგილი, სადაც ჩამოსულ სტუმარს წაიყვადი. რაბათი კი არის, მაგრამ რაბათი ცოტა ძვირია. როგორ ადგილს გულისხმობ შენ? როგორც ჩემი კაფეა. ჩემი კაფე. კი, ანუ პირველ დასაჯომებს ასიამოვნო მუსიკა, გასხოვებული გარემო და ზოგადად სადაც აი გიხარია მისვლა და ერთად ეგეთ კაფე რა მე ახალციხეში არ მეგულებ. ყველა მაინც ერთნაირ სტანდარტებში ზის და განსხვავებული მენიუც გვაქვს, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვინ გიბიცკა რომ აი ესეთ მსგავსი სახის ბიზნესი წამოგეწყო? ყველაფერი ჩემი იდეა იყო, ანუ არავის არაფერი არ უთქვამს, ასე ვთქვათ, მე თვითონ მომინდა რომ გამეკეთებინა და რა თქმა უნდა მთელი ჩემი ახლობლები, ოჯახის წევრები თუ მეგობრები ყველა მხარში დამიდგა. ფინანსურად რამდენად ადვილი იყო ამ ყველაფრის დაწყება? აი მოგვიყევი სულ თავიდან როგორ დაიწყე ეს ყველაფერი? კი ბატონო. აი იდეის მერე უკვე რა მოხდა? იდეის შემდეგ დავწყე ფართის ძებნა. ნახე მშვენიერი ადგილი, მომეწონა, მაგრამ ძალიან გასარემონტებელი იყო, ასე ვთქვათ. ამ დროს გამოჩნდა ჩემი მეგობრები, რომ ძალიან დამეხმარდა, ყველას ძალიან დიდ მადლობას ვუწევი და ყველაფერი აბსოლუტურად არის გაკეთებული ჩვენი ხელით. ანუ ფინანსურად მე მხოლოდ ხარჯი გავწია საღებავში და ეგეთ რაღაცეებში, კედლის იმაზე. ანუ ის ფული, რაც ან მუშებიც უნდა გადამეხადა, რაღაც სხვა, მოკლედ ყველაფერში დამეხმარა მეგობრები. მეგობრებს გააცანი შენი იდეის შესახებ და აი ეგ რო გაიხსენო, ეგ შეგიძლია მოგვიხსენო. ანუ ეს რო გავხსენო თავი და ზოგმა რაღაცა ისე ეგონათ, რომ რაღაც რიგით გეგმა იყოს, მოწუხებდა ესეთ გეგმები. ზოგმა კი მაგარია გახსენი და ახალციხეში ეგეთი არ არის. უკვე როცა სერიოზულად ბინაზე მივიდა საქმე და როდესაც დავაცლებინ ბინა და ყველამ დაინახა რომ სერიოზულად ვაპირებდი ამას. აბსოლუტურად ყველამ ერთად, ანუ მოვიდნენ ასე ერთ დღესაც საყვარლად და ერთად დაიწყეს რა გაკეთება. სხვა შორს იმ დღეს მე არ ვიყავი იქ, დიაჭი მიყო, მე მგონი თბილისში ვიყავი წასული. რო ჩამოვედი უკვე ფართი დაცლილი, შპალიერ ნახევარზე ახეული დამხვდა, რაც ყველაფერმა გააკეთეს, ჩემო მეგობრებმა გააკეთეს ყველაფერი და მაყურებელს რომ გავაგებინოთ კარგად, ეს გაქვს შენ ნაკირავები ხო ეს ფართი? ფართი მაქვს ნაკირავები. ყოველთვიურად
თქვა. იქნებ ჯოლებრივ თანხას. კი ბატონო, ვიხდეთ ჯოლებრივ თანხას. ამ პარტიის მოძიებაში მეგობრები ხომ არ დაგეხმარენ თუ შენ? არა, სხვათა შორის უბრალოდ გავიარე, ასე ვთქვათ. ვიტყვი სადაც ჩემ კაფე მე ცირკლო. დინამიკა. ჩემ კაფე არ ყოფილი რაიკომის პირდაპირ. ანუ კოსტა 73-ია და ადგილი მინდოდა, არ მინდოდა მთავარი ქუჩა, რადგან ძალიან ბევრი ხმაური არ მიყვართ ხალხმრავლობა და უბრალოდ გავიარე მაგ ქუჩაზე და დავინახე, რომ ეწერა ქირავდება, რაც ძალიან ჩამივარდა გულში, ასე ვთქვათ, ფართე, იმიტომ რომ ყველა ჩემ კრიტერიუმ იმ კრიტერიუმს აკმაყოფილებდა, რაც მე მინდოდა, როგორც მინდოდა გამოსულიყო ჩემი კაფე. რა თქმა უნდა, დაველაპარაკე ეგრევ ლობელს თან ახმა იყო და დაახლოებით ერთ კვირაში დამიცალეს და დავიწყეთ უკვე კეთება. რა საკმაოდ სპონტანურად. აი როგორი გინდოდა, როგორი წარმოგედგინა, აი როგორი კაფის გაკეთება გინდოდა, რამდენად გაამართლა? კი, როგორი. აი მაყურებელს რო აუხსნა თუ შეგიძლია. კი ბატონო. Ну როგორც მინდოდა ისეთ გამოვიდა. ანუ არის როგორი, თითქოს ძველი სტილია, მაგრამ ამავდროულად თანამედროვე. ლაუნჩშიც გადის გარკვეულწილად, ანუ არის ძალიან ბილდასაჩუმები, რომელიც გაკეთებულია ჩვენს მიერ ეგეც. მაგიდები ხე ძალიან სადა ყველაფერი, არაფერი ისეთი არ არის რაღაც. ოკეი. ხო, და გაკეთებულია ყველაფერი ჩვენს მიერ ძალიან ლაითად, ანუ ძალიან კარგი გარემოა შექმნილი, თვითონ დაწყებული კედლის ფერიდან დამთავრებული გადასაფარებლის ფერებით, ყველაფერი მაგ არჩეული ისე, რომ ადამიანს უბიძგებს, რომ დაისვენოს რა, ძალიან კაი. ოკეი. ან ძალიან მხუდრო შვიდი გარემო გინდოდა რომ ესეთი ახალგაზრდული გარემო შეგეგნა. მოწევა თუ შეიძლება? დიახ. მოწევა შეიძლება, რადგან ჩვენ გვჩილიმი. ეხლა სადაც ჩილიმია, ეგ სიგარეტის არ დაშობა რაღაცა სხვანაირ თემა მომგონი და მოწევა ჩვეულებრივად შეიძლება. არამწეველი კლიენტები თუ ყავს? კი, არამწეველი კლიენტები აქტიურად დადიან. ყველა პროტესტები. საკმაოდ აქტიურად ვუყურებთ მაგ თემას, რომ არამწეველს შეიძლება გააღიზიანოს თამაქოს უნმა, მაგრამ ნუ იქ თალკე გამწოვი, თალკე არომას ანთლებს ანთებთ ხოლმე, ანუ ყველანაირ ცდილობს, რომ არამწეველი კლიენტო არ იგრძნოს ან სიგარეტის უნი არამას გავსი. გასაგებია, მარიამ, რამდენად გაგიადვილდა საკანონმდებლო მხარის მოწესრიგება თუ შეგიძლია? ფათაშორის საკმაოდ მარტივია. თუ ქონდა გამოცდილება ამ კუთხით? ამ კუთხით მქონდა, თბილისში მუშაობდი, უბრალოდ ბუღალტრის დამხმარე ვიყავი ჩემი ახლობელს, ასე ვთქვათ და საკმაოდ კარგად გავურკეთ, ან მე თვითონაც მაინტერესებდა იგივე თემები და საკმაოდ მარტივი იყო. თან დღესდღეობით მართლა ადვილია ყველაფრის გაგება რა, ონლაინში ერთი დღის ჩარჯმა უნდა და ყველაფერი იცი, ასე ვთქვათ. საკმაოდ მარტივი აღმოჩნდა ყველაფერი მაგ მხრივ. თუ გახსოვს, ვინ იყო შენი კაფის პირველი მომხმარებელი? პირველი მომხმარებელი ნამდვილად არ მახსოვს, მაგრამ გახსნა შემიძლია გავიხსენო, ჩვენი კაფის გახსნა. ნამდვილად ბევრი მოწვეული ხალხის გარდა ისეც მოვიდნენ, რა ძალიან გამიხარდა და ასე ახალციხის მერიც გვესტუმრა პირადად. წარმატებებ გვისურვა, რაც ნამდვილად სასიამოვნო იყო. ძალიან კარგი. შენ თბილისში სწავლობ, მარიამ, ახალციხეში რატომ აირჩიე ბიზნესის დაწყება? Ну, პირველში, იმიტომ რომ ჩემ ქალაქში მინდა და ყოფილიყო რაღაცა ისეთ განსხვავებული თანამედროვე ახალგაზრდული, ასე ვიტყვი, რადგან ეგეთი მართლა არ არის არაფერი. თან თბილისიდან განსხვავებით ახალციხე შედავით პატარაა და ფინანსურადაც უფრო ნაკლები დამიჯდა ყველაფერი, ვიდრე თბილისში. იქ გაცილებით დიდი იქნებოდა ყველანაირი გადასახადი. Ну, არ გულს კომუნალურებს ხდება. И თუ საიდუმლო არ არის, რა თანხით დაიწყე, როგორც ვიცი, დანაზოგი გქონდა და კი, თბილისში როცა წავალოდ პარალელურად მუშაობდი, თან ჩაბარების შედეგადაც მაჩუკეს თანხები და ფაქტიურად დავიწყე 1200 ლარით ყველაფრის გაკეთება. რემონტს და ყველაფერს ეყო, მაგრამ შემდეგ უკვე ტექნიკა, ყავის აპარატი და ეგეთ რაღაცებზე დამეხმარა ოჯახი 1000 ლარით დაახლოებით. ფაქტობრივად 2500 ლარი დამიჯდა მთლიანი კაფის გახსნა. 2500 ლარი დაგჭდა მთლიანი კაფის გახსნა. რამდენ ხანში თუ ხომ არ შეძენი ამ თანხის ანაზღაურება? არა, ჯერ გრეიმატარა. ის ერთი წელია რაც. კი. Ну, პირველ რიგში უნდა ვაღიარო, ძალიან ბევრი პრობლემას დავაწყდი კაფის გახსნის შედეგად. Ну, ჯერ თავიდან იყო მომენტი, რომ ხალხმა ახალი რო იყო, იმდენად არ მიგვიყო. Ну, ვინც ცოტა მე. არ მიგიყო შეას გულისხმობ. ეშინოდა ჩემოსვლა. რატო? ძალიან ხშირად ეგეთი ისე. აი, ახალია და რაღაცა უხერხო მდგომარეობაში რო ჩავარდნილიყო, თან თავიდანვე ეგ ჩემი შეცდომა იყო, რომ თავიდანვე განსხვავებული მენიუ შევადგენოთ, ბევრი რამე ახალციხეში ბევრს არ ქონდა გასინჯული.
ეშინოდათ ბევრს რა, როგორც გავიგეთ მე, რომ აი რაღაც ახალია და უხერხულობა არ თან არ იცოდნენ ეს რა იყო, ეს რა იყო, რომ შევკვეთა და არ მოსწონებოდეს მე რაღაც ისე გამოდიოდა. Ну, შემდეგ ეს შემოწმა გამოვა სწორედ და უკვე ჩაულებრივი მენიუთ დავიწყეთ, რაც ახალციხე მიწის და ნელა შევაპარეთ ახალი რაღაცეები. Ну, მაგის გარდა, თქო, და ყოველდღიური პრობლემები ძალიან ბევრია. Ну, ბიზნესი საკმაოდ რთულია მაგ შემთხვევაში. Ну, ან კომუნალურთან დაკავშირებით არის პრობლემები. Хан ისე რაღაცა პუშენ ძალიან ბევრი პრობლემები. შენ თან სწავლობ როგორც ვიცი თბილისში, როგორ უთავსებს სწავლას და ბიზნესის გაძღოლას ერთმანეთს? აი სხვა ვინმე თუ გეხმარება. Ну, ამ კონკრეტულ მომენტში შეწყვეტილი მაქვს სწავლა. აკადემიური მაქვს აღებული ერთი წლით, რადგან ბიზნესი მინდა რომ კარგად ავაწყო, უკვე იმ დონემდე რომ ჩემი მუდმივი ზედამხედველობა აღარ დაჭირდეს. Да хло უკვე როგორც ნენელა ახწეს ბიზნესი მაგ მდგომარეობას, სექტემბერში საოპერო თბილისში გადასვლას და სწავლის გაგრძელებას. ან თავიდან წეღან შეესაუბრობდი რომ თავიდან თითქოს გაუცხოება იყო და ხომ არ თავიდან ხომ არ ფიქრობდი რომ მოგეწყო მაგალითად იმ კერძების გაგესინჯებინა ახალგაზრდებისთვის? ეგეთი რაღაცებიც კი რამდენჯერმე გავაკეთეთ ხოთაშო საკმაოდ აქტიურად ისაქნებარა უნდა ვღერო ძალიან დიდ ფინანსურ ზარალთან არის ყველაფერი დაკავშირებული იმ წუთში მე ის შესაძლებელი ნამდვილად არ მქონდა რომ ეს გამეკეთებინა ეს თან მით უმეტეს ყველაფერი ანუ ოჯახი რა თქმა უნდა კარგია და ყოველთვის რომ ხარში დამდგება მაგრამ აი ესეთი ისა მაქვს რომ მე თვითონ მინდა გავაკეთო რა სხვის დახმარების გარეშე ამიტომ ვცდილობ რომ ფინანსურად ოჯახი არ ჩაურიო ამ საქმეში და მარტო გაწავუწყვე და ესეც როცა ესეთი უფასო საღამოები მოვაწყე საკმაოდ ძვირი დამიჭდა უნდა ვაღიაროთ და შემდეგ უკვე ხელი ავიღოთ. თუმცა რაღაც შედეგები ექნებოდა ხო ამ საღამოებს? კი, ბროთ ხალხმა გაგვიცნო კარგად მაგ დროსაც და მიხვდნენ რომ არ არის სარისკო უცხო საჭმლის გასინჯო თუმდაც რა და ეს კარგი იყო. გასაგებია. სამომავლოდ რა საპირე პრომოუშენის კუთხით თუ შეგიძლია რომ გითხრა. სამომავლოდ მაქვს რაღაცა გეგმები, ზოგზოგერთ საიდუმლოდ დავტოვებ რა სურპრიზები მინდა გავაკეთო. Ну, რა თქმა უნდა, სერიოზულად ვაპირებ უკვე სეზონით გამოწვია ის რომ გავაკეთო ივენთები. სახელმწიფოში მე მგონი ეგეთ რაღაცები არ ხდება. თან საკმაოდ გავს ჩვენი კაფის ინტერიერი, ლიტერატურულ კაფის ინტერიერს რა, ძალიან ვიც კი შემოდა ყველა მაგიარ. ამიტომ ამ კუთხით სურს უფრო გავაკეთო საღამოები, ვინმე ჩამოვიყვანო გამოჩენილი მწერალიან პოეტიან ვინმე და რამე ცოტა გამოვაცოცხლო ქალაქი. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებ. ერთ წელზე მეტია რაც ეს ბერკა, კაფე ბერკანა ახალციხეში ერთ დაახლოებით ერთი წელია, ხო? რა პრობლემებს წარწყდი, როგორც ახალგაზრდა ბიზნესვუმენი? აი ყველაზე მეტად რისი გაკეთება გაგიჭირდა, რისი გადალახვა გაგიჭირდა? ბატონო, ну, იყო მართლა ძალიან ბევრი პრობლემები იყო, მაგრამ აი ყველაზე კარგად, ასე ვთქვათ, მაგრად დამეხმარე მეგობრები. ანუ არც არ მიგძვნია რომ მარტო ვიყავ, იმიტომ რომ რაც არ გინდა პრობლემა გამოჩენილიყო, ყოველთვის იყო ჩემი მეგობრები გვერდზე და ყველაფერში მეხმარე. Ну, ახალ წლებზე განსაკუთრებით ძალიან რთული პერიოდები დაგვიდგა, იმიტომ რომ რამდენიმე რაღაცა გაფუჭდა ერთდროულად, ხარჯები გაიზარდა და ძალიან პიკი იყო, ასე ვთქვათ, მაგრამ მეგობრების ესე გამხნევებით და იმით მაინც ყველაფერი გადავლახეთ და საკმაოდ მრავალფეროვანი პრობლემები შეება, ვერ იტყვი რომ აი ეს და ეს არის სულ არა. შეიძლება ისეთ დროს ისეთი რაღაცა გაფუჭდეს, ან ისეთი რაღაცა გამოხდეს, უბრალოდ წარმოდგენაც არ გქონდეს. და მას უმკლავდები მარტო და მეგობრებთან, მეგობრები გეხმარები. მეგობრები მეხმარებიან ძალიან. თუ ყავს მუდმივი კლიენტები, რომლებიც კვირაში რამდენჯერმე სტუმრობენ შენ კაფეს? საკმაოდ აქტიურად არიან ესეთ კლიენტები. Даже კვირაში რამდენჯერმე კი თელ მენიუში ახალ რაღაცას კი დავამატებ პირველ კლიენტებს, ყოველთვის ისინი არიან. ჩვენ Facebook-ის გვერდზე გვაქვს და ყოველთვის დებთ, ანუ ლანჩ მენიუებს შემოტანს ახლა ვაპირებთ უფრო ახალი რაც გვაქვს და ერთგული კლიენტები ყოველთვის პირველები მოდიან და რეაქციები ხომ არ გაქვს ერთგული კლიენტებს? ჯერჯერობით არა, მაგრამ ეგეთ რაღაცებს ნელ-ნელა დავიწყებთ უკვე. ეხა სეზონი გამოდის, ასე ვთქვათ, და ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვაპირებთ პროგრამის გაკეთებას. შენს მეგობრებს ხომ არ გაუჩნდათ მსგავსი შენი მაგალითიდან გამომდინარე, რომ აი შენსავით გაიხსნათ სიტყვაზე რაღაც, რაიმე ბიზნესი წამოეწყოთ? რა ვიცი, ჩემთვის ჯერაფერი უთქვამთ, თუ კონკურენტები აპირებენ, კონკურენტები გახდნენ, ეგ არ ვიცი ჯერ. შეიძლება გითხრა, მართლა მსგავსი არავის არაფერი არ თქოს, რადგან ძნელია, საკმაოდ ძნელია. მიუხედავად იმისა, რომ თბილისში ბიზნესს ვწავლობდი, რეალური ბიზნესი გაცილებით სხვა არის, რასაც გასწავლიან და
მე მგონი ამასახში ყველას ურჩევრო თუ აპირებენ რომ ბიზნესი დაიწყო სერიოზულად უნდა მოემზადრონ და ჩემი მეგობრები მე მგონი ჯერ არ არის ამზადმაკისთვის. გასაგებია. მარიამ, რა აქვს კაფე ბერკანას განსაკუთრებული რომ მე როგორც ახალგაზრდას მომინდეს მეგობრებთან ერთად მოსვლა? ყველაფერი. მაინც? გარემო, მენიუ, მუსიკა, მომსახურება, ყველაფერი განსხვავებული გვაქვს აბსოლუტურად. მენიუ რამდენჯერმე ახსენე გადაცემის მსვლელობისას, რა გაქვს განსაკუთრებული, რაც არ არის სიტყვაზე ახალციხის სხვადასხვა კაფეში? ძალიან ბევრია, მაგალითად ჯუნგოკს საკმაოდ აქტიურად რაც რეალიზაცია რეცეპტება, ეს არის კრეპები, რომელიც ძალიან უყვარს ჩვენ მოყვარულებს, ეს არის ბლინი გაკეთებული ბანანეთი და ნუტელათი, რომელიც უგემრიელესი მართლაც. გვაქვს ასევე დონატები, კაპკეიქები გვაქვს, რაც არ არის ახალციხის ბაზარზე დღესდღეობით. ასევე ძალიან, ნუ ლავა кейკი ჩვენი საფირმო ნამცხვარი, არით გაგისინდოთ თუ არა, მაგრამ შეგინდათ შოკოლადი მთლიანად რო გახსნეს, შოკოლადი გადმოთ საკმაოდ გემრიელი, განსხვავებული მენიუა მართლა ახალციხისგან. თოლკე თვითონ საჭმელები, კერძებიც განსხვავებული გვაქვს, გვაქვს მექსიკურად ქათამი და ძალიან ბევრი რამ. თან სხვადასხვაშორის ანუ მოდიოდ იცვლება ჩვენი მენიუ, არ არის უ ერთი და იგივე. და ხალხი იმის მიხედვით ხალხს რა უნდა, ხალხს რა მოსწონს, იმას მე რატოვებ და ზოგ რაღაცას ვცვლი და სულ მუდმივ ცვლილებაში და უფრო ხვეწავთ და ხვეწავთ ყველანაირად. მარიამ, ერთი წლის უკან უნდა გავფრინო, ისევ დაიწყდი ამ საქმეს. თუ რა შეცვლიდი? რა მე მგონი არაფერს. არა, უფრო ფსიქოლოგიურად მაგრად მომზადებოდი ყველაფრისთვის რა, რაც წინ მოხდა, ასე ვთქვათ. მე არაფერს არ შევცდი, მე ჩემთვის არის იდეალური კაფე, როგორც მე მინდოდ. ყველაფერი ძალიან კარგად გამოვიდა, აი ძალიან ბედნიერი ვარ რა, რაც გამოვიდა. უბრალოდ ერთადერთი ყველას ვეუბნები, ვინც უყურებს ან აპირებს ბიზნესს, რომ ფსიქოლოგიურად ძალიან მაგრად უნდა მოვიზადო, იმიტომ რომ ძნელია ბიზნესი. რაც არ უნდა იყოს ჩემი ყოველდღიური შრომა უწევს დილიდან საღამოდ. საკმაოდ რთულია, თუმცა ახალგაზრდისთვის ეს ყველაფერი. მოგებაზე თუ მუშაობს ახლა? გარკვეულწილად ხანდახან არის რაღაცა ჩავარდნები და ისინი ზოგიერთ, ნუ ახალ წლებზე, ახალი წლის შემდეგ ორი თვე საკმაოდ ისეთი იყო, ეს ზოგადად როგორც მეხვდი, კვარი სეზონია. მაგრამ აი უკვე აპრილი, მაისი ნელ-ნელ წამოვიდა თან უკვე ნაკინი სეზონი გამოდის, ნაკინები გვაქვს სხვადასხვანაირი, სხვადასხვა რაღაცეებით. ასე რომ ნელ-ნელა ვიდგებით ხეზე ასე. საფხული სეზონისთვის ალბათ განსაკუთრებულად ემზადებით, ხო? ეს აფხული სხვა ანუ აგვისტოში დავაზობთ აფხულისთვის თუ საიდუმლო არის ჯერ ესეთი გამორჩეული ის არა მაგრამ ზუსტად ვიცი რომ შევთავაზებ მაგრამ ერთადერთი რასაც მე თვითონ ძალიან მიყვარს და გიჟდებ ნაყინი როგორც უკვე ვახსენე და ახალციხეში არ არის ანუ ყველგან იყიდება მხოლოდ ერთი ნაყინი თეთრია ყავისფერი ნუ კაფეებს გულის ხო და მაგ შემთხვევაში ჩვენთან არის განსხვავებული რაღაცა გვაქვს ნაყინი სნიკერსით გვაქვს ნაყინი შოკოლადით ზემოდან გვაქვს ნაყინი კარამელით გვაქვს სხვადასხვანაირი ნაყინი ფერადი ნუ ძალიან ბევრნაირები საფხულსაც მშვენიერია თან ნუ ჩელიმიც გვაქვს ეგეც კარგია და ნენელა საფხულო რაღაცებსაც უფრო ნენელა შევამატებ და გასაგებია რამდენი ადამიანი გყავს დასაქმებული ამ კონკრეტულ მომენტში ორი ადამიანი მყავს ნუ ერთი ანუ ერთი აყვანილი არა მყავს უბრალოდ ხალხი. თუ გაგიადვილ და ამ კადრების მოძიება. არა. ეს იყო ერთ-ერთი ურთულესი მომენტი, რაც ის იყო მცხობელის მოძებნა. იმიტომ რომ ახალციხეში ყველა მცხობელს რაღაცა ერთი პროფილი ჰქონდა აღებული რა, ანუ ხაჭაპური, ლობიანი, რაღაც ძალიან ისეთი და მე მინდოდა განსხვავებული რაც საკმაოდ რთულია. საკმაოდ ბევრი მცხობელი გამოიცვალა უნდა ვაღიაროთ, ძალიან გამიჭირდა. ანუ ბოლოს ვიპოვე ისეთი ადამიანი, რომელიც ვაფშე არ იბრალებდა რომ მცხობელი იყო, უბრალოდ კარგი ხელი ჰქონდა. ყოველთვის მენიუში ახლა რაღაცას მოვძებნი, ზედათ ინტერნეტში პოულობ ყველაფერს. ერთად ვაკეთებთ რამდენიმე პარტიას, ასე ვთქვათ, სანამ არ დავხვეწავთ იდეალურამდე, შემდეგ ვუშვებთ უკვე მენიუში. თუ ასინჯებ ამ კი ახლობლებს და ერთგულ კლიენტებს რომ მათი აზრი გავიგო რაც მნიშვნელოვანია ჩემთვის ნამდვილად. გასაგებია. შენ სამომავლო გეგმებზე რომ მითხრა, ხომ არაპირებ კაფის გაფართოებას? კი, აუცილებლად ვაპირებ. ანუ მე თბილისში სექტემბერში გადავდივარ, როგორც უკვე ვთქვი და აუცილებლად მინდა თბილისში მეორე ფილიალი, იმიტომ რომ რაღაც მინდა რაღაცნაირად, რომ ნენელა ნენელა ხალხს ვანახო ჯერ ერთი რომ ახალგაზრდებს შეუძლიათ იმაზე ბევრად მეტი დრო გონიათ და მთელი დღე ბირჟაზე დგომა არაფერი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ რთულია ეს ყველაფერი, მე მაინც მინდა რომ გავაკეთო რა. ფინანსურად რამდენად გაწდები თბილისშიც?
კაპის გახსნათხობა ფიქრობ რომ ეს სახელმწიფო რაიმე პროგრამით ისარგებლო ან სესხია იყო შეიძლება ჯერ ესე სერიოზულად არ მაქვს დაგეგმილი თბილისში როგორ ვაპირებ რადგან მინიმუმ ერთი წელი არ მგონია რომ გავკეთო სანამ ეს კაფე არ დადგება უკვე ინდონემდე ფეხზე რომ ძალიანთ მოგებაზე იყოს ასე როგორ ფიქრობ რაი როდის დადგება როგორ შეიძლება ან წლის ბოლოს ჩაულებრივად ნუ საშუალოდ ბიზნეს მინიმუმ ერთი წელი შანსი არ არის ანუ როგორ არ თუ ძალიან რაღაც ბიზნესი არ წამოიწყე ძალე ანუ ძნელია რა ბიზნესი მოგებაზე დაყენება და მე კარგად მაგ გააზრებული ის მომენტი რომ წელი წდიან შეიძლება ორ წლამდეც გამიჭirdეს და საკუთარი ფინანსებით მომიწიოს ბიზნესი შენახვა მაგრამ ეხლა საკუთარი ფინანსები კი გარკვეულ რამდენიმე თვე იყო შემთხვევა რომ თვითონ ვერ შეინახა საკუთარი თავი და ჩემი უკვე ჩემი ფული დავდგა ვინ დაგეხმარა ამ დროს ოჯახი და უკვე ჩემინგი ოჯახი დედა და დეიდა ეს ორი ოჯახი წევრი მთლიანად რისიც კი შეუძლია აი მარიამ, როდესაც ეს საქმის წამოწება დააპირე, თუ შეეკითხე შენს ახლობლებს, თუ კითხე რჩევა, რა რეაქცია ჰქონდათ? Ну, პირველ რიგში, დეიდა ჩემი თვითონ არის ბიზნესში ჩართული, აქედან დავიწყე თბილისში საკმაოდ აქტიურად. და დაიარე კონსულტაცია. არც ფლად, ანუ არ მოიწონა ეს იდეა დეიდა ჩემ სადგან. ანუ ასე თქვა არ დაუჯერე, მითხრა რთული იქნებოდა, მაგრამ მე მაინც მინდა და ბოლომდე ის გენდა. ნუ რა თქმა უნდა, მე რო გავხსენი უკვე დავჯექით და კარგად ვისა უბრეთ, მაგრამ თავიდან თლად დეიდა ჩემ გახრებული არ იყო. მაგრამ აი ბოლომდე გვერდში დამიტკარითიც კი შეეძლო აბსოლუტურად და დეიდა ჩემს ნუ ხაროდა ნუ ეტყვია. მარიამ, რა შეტყვი ახალგაზრდებს, ვისაც უფიქრე რაიმე ბიზნესის დაწყებაზე? Ну, პირველ რიგში, ან ვისაც არ აქვს არაფერი საქმე, აი რას ურჩევთ, რომ აი სამსახური ვერ მიშო, ბევრი აი ესეთ საქმე არ აქვს, უნდა ისწავლოს პირველ რიგში, დგას სწავლის განაშე, ვერაფერს ვერ ისავენ. და ვისაც უნდა რომ ბიზნესი დაიწყოს, ურჩევ რომ ძალიან კარგად მოემზადოს ამისთვის, რა არ არის ბიზნესი. რას გულისხმობ კარგად მოემზადებით? დაწყებული, ჯერ რა ბიზნესაც იწყებენ ხო იმის მიხედვით ბაზრის გამოკვლევა უნდა შეადგენ რა ჭირდება ამ ბიზნეს ან ძალიან ბევრი რაღაცა წვრილმანი რომელიც უნდა ისწავლო რა ზოგს ბიზნესი ძალიან მარტივი რაღაცა გონია და ეგრე არ არის მართლა ნუ მე რა თქმა უნდა წარმატებულ ბიზნესებს ვსაუბრობ და არა ისეთ ერთ-ერთოში რომ ხურავენ უნდა გაიგონ ძალიან ბევრი რამე თალკე იქ იურიდიული მხარეები უნდა ისწავლოთ მე ეს ყველაფერი მე თვითონ ვისწავლე და საკმაოდ გამომადგა ეგ დაჟე ვისწავლე დენი წყალი გაზი ყველაფერი რა და ყველაფერი ყოფილიყო იდეალური მდგომარეობა ამ ყველაფერს წავლა მოუწევ და საკმაოდ დიდი მსხვერპლის გადაღება მოუწევ თუ უნდათ რომ წარმატებული ბიზნესი ან ძალიან დრო ჭირდება ძალიან დიდი და შრომა საკმაოდ დიდი და შრომაც დრო და ნებისყოფა მაგრამ გული მიღწევადია ხო ყველაფერი და შენ გამოდი რა თქმა უნდა თავარი ადამიანმა მოინდომოს და აი გააკეთოს რაღაცა მარტო არ იჭდეს და იფიქროს ნეტა ასე და ნეტა ის თავარია დაიწყონ რაღაცა და მე რა უკვე საყვარო აუცილებლად გამოვა რა თუმცა დარიან გამოვა დიდი მადლობა მადლობა საინტერესო სტუმარი იყავი წარმატებას გისურვებ გისურვებ რომ შენი კაფე გაფართოვებული იყოს მადლობა დიდი დიდი მადლობა მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭის ახალგაზრდული გადაცემა სტუმრადვაკოსთან დღეს ჩვენ ერთ-ერთი წარმატებული სტუდენტი გაგაცანით რომელიც სწავლის პარალელურად ბიზნესსაც შესანიშნავად უძღვება მე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდით დიდი მადლობა რომ გვიყურეთ